მოგესალმებით, მოგესალმებით, მე ვარ ნინო ზედგინიძე, ვმუშაობ USAID-ის საქართველოს პროგრამებისა და პროექტების ოფისში. USAID-ის პროექტი მართველობა განვითარებისათვის დაეხმარა საქართველოს მთავრობას მომხმარებლებისათვის გადასახადების გადახდის გამარტივებაში. საგადასახადო რეფორმა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად მარიკა კოდუასთვის, რომელსაც აქვს მცირე ბიზნესი სამეგრელოში. მე ვარ მარი კოდუა, ვეწევი ფერმერულ საქმიანობას, ძირითადად კონკრეტულად მეფუტკრეობას, მეცხოველეობას და თხილის წარმოებას. სანამ G4G-ის მხარდაჭერით მოხდებოდა რეფორმები საგადასახადო კუთხით 2016 წლის 1 იანვრამდე, ჩვენ ვიხდიდით თითოეულ გადასახადს ცალკე კოდებად, რაც საკმაოდ არაკომფორტული იყო. 2016 წლიდან, რაც ჩატარდა ეს რეფორმა, გამარტივდა ეს სისტემა, რადგან შეიქმნა ერთიანი კოდი, ერთიანი საგადასახადო კოდი, რამაც საშუალება მოგცა დაგვეზობა დროც და თანხებიც.